Mindenki hallgatni érne, cipúriak, az a nevű. Halt. Oké, számít itt ide vérfel, de mi mindenki is norod. És ez szágam oké, ezteve Sakartvelos kalbatonebis tanadgomit, de más gavsz tavis favoritebi. Ez ari kalbatoni inga plesi, romelic dres zsildovdeba, de mi mindenki szcenaze mobicujo. Da agrepe mobitvio kalbatoni Eva Babalashvili romelis da ajildoveps mas. Ekaftos akademiis sabatio tsevri, sabatio akademikosi kalbatoni Eva Babalashvili mivesalmot. Da me mida mobitvio agrepe sevate kalbatoni zvirpasi tsventvis tsiala mokhoze tusheireba. Განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ ნინო მეზრიშვილს, კომპოზიციის ავტორს, წამყვან ქორეოგრაფს და ქალბატონ იციალას მარჯვენა ხელს. მოგესალმებით. ბაშებო, გამარჯობათ, მოგესალმებით. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ხედავ ყველა ბედნიერები ხართ, ლამაზები ხართ, წარმატებულები ხართ და მე მინდა მსოფლიო ქართველებრე ქალთა სახლით მოგილოცოთ ახალი დამდეგი წელი და ჯილდო გადავცე ფსიქოლოგს. მე მგონი ფსიქოლოგია ის საგანი, რომელიც ყოველთვის აუცილებელია, რომ ყველა ბავშვი ბედნიერი იყოს, არანაირი პრობლემა არ ქონდეს არსა და არასოდეს და ამისთვის დიდი მადლობა ქალბატონს. გადავცეთ ესე პრიზი. ნახეთ რა ლამაზი პრიზია. დაუკარით დაში, ბოლოცეთ ეს პრიზი. გილოცეთ. დიდი მადლობა, დიდი უგმესი მადლობა. დიდი მადლობა და ეს ასე გახარებული ლამაზად ბედნიერად ძალიან მომწონს, რომ ბავშვები ასე შემოქმედებაში არიან ჩართული და შემოქმედება ერთ-ერთი უმთავრესი რამ არის ადამიანის მაღაზიაში ეხმარებით, რომ ბავშვები ძლიერები იყოს, ფსიქოლოგიურად მომზადებული. დიდი მადლობა. ბავშვები ახლა გამოვიდნენ და თქვენ ნახეთ როგორი დახვეწილი ქორეოგრაფია იყო და ბრავო. ბავშვების ნიჭიერებას არ აქვს საზღვარი და ამისთვის ყველას დიდი მადლობა. ეს არის თქვენი დამსახურება, რომ ყველა ასების ყოლამდელები ყველანი არიან დღეს და სხვები. თქვენი წარმატება, ჩვენი წარმატებაა. ჩვენ მუშაობთ ერთად და ცდილობთ ჩვენი გადარჩენა. შემოქმედებით ვაპირებთ. მილოცავთ ყველას დამდეგ ახალ წელს. ბედნიერებას, სიხარულს, სიყვარულს, გისურვებთ ყველაფერ კარგი. მადლობა, გილოცავთ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ჩვენ ძვირფას სტუმრებს. სადაც მინდა მოვიხმო ჩემი ორი ტკბილი მამაკაცი, ბატონი მამუკა და ბატონი ნუგზარი. ხოთ, ჩემო ძვირფასებო, უთქვენოთ მე.